კარგით, რა მოგვიმზადეთ? მოგიმზადეთ მიანმის რუქა. სახელმწიფო მიანმის რუქა. იცით რა არის მიანმა ბატონებო? ყოფილი ბირმა. ყოფილი ბირმა. აი ეს გახლავთ მიანმის რუქა. პირდაპირ გადავალ შეკითხვაზე რო არ გაწვალოთ. ის რაც ეხლა არის კულისებში, მასზე მიანმელები თვლიან რომ გამოსახული არის მათი ქვეყნის მიანმის რუქა. მე უფრო მაინც სამხრეთ ამერიკას ვანგვანებ, მაგრამ ყურადღება შეკითხვა. რა ინახება კულისებში? დრო. ვაზი ხო არა, სამხრეთ ამერიკა ესე და ეს არა, იმაზეა გამოსახული, იმაზეა გამოსახული, იმაზეა გამოსახული. მასზე არის გამოსახული. მასზე არის გამოსახული? მასზეა გამოსახული თუ ეხლა იქ უნდა იყოს ყურძნის მტევანი, თუ კი ეს ვიზუალურად რაღაც უნდა გავს თუ გამოსახულია. სამხრეთ ამერიკას რა გავს მაშინ? სამხრეთ ყურძნის მტევანი გავს რა გეუბნები? აი, კიდევ, რატო შავ ყუთში მაშინ რატო არა? რატარ უნდა ის უკან რა დიდია რაღაცა შეიძლება. რამე ეკონომიკაზე ვიცით? მიანმის ეკონომიკაზე ვიცით რამე რა? ნახატია მსგავსი ნახატი რა არის? ა? რა არის? მსგავსი ნახატი რაზე შეიძლება რომ იყოს? შეიძლება რაღაც ხილია სადაც ეგეთი ნახატი რას უნდა გვაგონებდეს, რამე ხო უნდა იყოს, არა? მასზე გამოსახულია ესა? რა, თქვით რაღაც სამკუთხედის კითხვაში იყო რომ უბრალოდ ეს მოაგონებთ რა ფორმით იმას რაც არის შავ ყუთში რა. რაც არის გამოსახული ხო და უნდა იმაზე, რაც არის შავ ყუთში. რა იგედა რა არის შავ ყუთში უნდა გამოვიცნოთ. ანუ ამის ფორმით. რაზე რა რას გავს კიდე ეგ? პროტივოგაზი. ერთმანეთს არ ვიცი. გამოსახული დახმარება არ ვიღოთ. დრო. რატო ავიღოთ დახმარება? შეწყდა კალმათი. ბატონო დავით, სიჩუმე, სიჩუმე, სიჩუმე. ბატონო დავით, მე როგორც ხვდები, გინდათ კლუბის დახმარების აღება? სწორი ვერსია გქონდა თუ არა არა შეიძლება? ბატონო დავით. არ გქონიათ. იღებთ კლუბის დახმარებას. ვიღებთ, რა თქმა უნდა. 20 წამი შუქი ავანთოთ კლუბს, რათა დაეხმაროს გუნდს თავისი ვერსიით. აბა რაზეა რა არის გამოსახული? არ ვიცი. აი ის რაზეც ვაყი არა. წავი ხო არ არის? ისი? რამე ცხოველი ან რაღაცა. მასზე არის გამოსახული რაღაცა რაღაცაზე ცხოველია გარეთ? აი რაღაცა, არა ცხოველი არის რაღაც ისი რაღაცა. ის ხო არა, გარბაჩოვის ის ხო არა, გარბაჩოვის ის. გარბაჩოვის ა? დრო შეწყდა სიჩუმე. მორჩა კლუბი გაჩუმდა. დასრულდა. ბატონ დავით, ვინ უპასუხებს? მე ვუპასუხებ. თქვენ თავად პასუხობთ, მაშინ რა ინახება კულისებში ახლა? იცით რა, სრულიად ისეთი აი ფანტასმაგორიული ვერსია მომივიდა. კულისებში რა ინახება ბატონო დავით? შეიძლება ეს იყოს მიხეილ გარბაჩოვის სურათი. რას ამბობთ? უკაცრავად. როგორ? და დაუშვათ შეიძლება მის თავზე გამოსახული ესე იგი ეს ხალი გავდეს სამხრეთ ამერიკას ნამდვილად გავს და ერთ წუთი, ერთ წუთი. ანუ თქვენ ეხლა რეალურად გინდათ გვითხრათ ბატონ დავით, რომ იცით რა? სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა ჩვენ კულისებში მოგვიტანა სკკპ ძალიან სკ გენერალური მდივნის კი ბატონო, მაგრამ თავის დროს პირველი მდივნის მიხეილ სერგეი გორბაჩოვის პორტრეტი და ინახება. არანაირი ვერსია არ ქონდა წუთის განმავლობაში და არც დარბაზს არ ქონია არანაირი ვერსია. მიღებულია. რამე ხო უნდა უპასუხო. მიღებულია, ნუ რამე მიღებულია. ყურადღება, სწორი პასუხი. ბატონ სანდრო კვიტაშვილის პასუხი. ერთი შესწორება, ეგ კაცი იყო კიდე პრეზიდენტი საბჭოთა კავშირის. გამოვიტანოთ კულისებიდან, აი რა ინახებოდა კულისებში. აი რას ამგვანებენ მიანმის რუკას. თავად მიანმელები ხოლო ბატონ სანდროს კი მოაგონებს სამხრეთ ამერიკა. მე მინდა რომ ეს პორტრეტი საჩუქრად გადავცეთ დავით რაფავას და დაიკიდოს საძინებლში. დავით რაფავა. ანგარიში გათანაბრდა. ამ პორტრეტს დავიკიდებ ჩემ კაბინეტში. აუცილებლად უნდა დაიკიდოთ ეს პორტრეტი თავისი მიანმის რუკიანას ბატონო დავით. ანგარიში თანაბარი 2-2. ბატონო სანდრო, ელოდით ასეთ რამეს მე არა, ნამდვილად წარმოუდგენელი. ესეთ განვითარებას მოვლენები მაინც რას ნიშნავს სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები ბატონო სანდრო? აი მნიშვნელოვანია მაღალი დონის განათლება და მეხსიერება კიდე. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა, რეკლამა რუსთავი 2. არა, ნუ წავალ.